37 პირდაპირ ეთერში ბრუნდება თავისუფალი ზონისა და ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრების ხმაურიანი განცხადებები. მათ მიხეილ სააკაშვილი დესტაბილიზაციის სურვილში ამხილეს, ასე აცხადებენ, არსებობს თუ არა ქვეყანაში დესტაბილიზაციის საშიშროება და საფრთხე. 2030 შეკითხვებს ქართული ოცნებიდან კობა კობალაძე, ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის ერთ-ერთი ლიდერი მამუკა კაციტაძე და თავისუფალი დემოკრატების წევრი ამირან გიგოაშვილი უპასუხებენ. ბატონებო, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონ მამუკა, თქვენ კითხავთ თავდაპირველად თავისუფალი ზონის ყოფილი წარმომადგენლების მიერ დღეს გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით. გამოძიება მიმდინარეობს, დაიწყო საბოტაჟის მომზადების ფაქტზე. ეს ინფორმაცია, რაც დღეს თავისუფალი ზონის ყოფილმა წევრებმა გაავრცელეს, თქვენთვის პირადად რის მანიშნებელია? თუ არის რამის მანიშნებელი? მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩვენ ახლა აქ ვსაუბრობთ მაგა არა მხოლოდ თავისუფალი ზონის განცხადებაზე, არამედ ზოგადად დესტაბილიზაციის საფრთხეზე, რეალურობაზე, შანსზე და ასე შემდეგ, ხომ? თუმცა ამ ჭრილში რაც თქვენ ბრძანეთ, მე ასე მგონია, ასე ვიცი, ამის პრაქტიკა არსებობს აქაც და სხვაგანაც, რომ მაშინ, როდესაც ეწყობა ისეთი ტიპის დესტაბილიზაცია, რომელიც შეიძლება იწვევდეს ხელისუფლების შეცვლას, ამას ჭირდება ორი რამ. პირველი, ამას ჭირდება ძლიერი დესტაბილიზაციაზე ორიენტირებული ოპოზიცია, რომელიც ოპოზიცია კი აღარ არის, უკვე არის გადამტრიალებელი, როგორც ასეთი, და მეორე, ეს არის უძლური ხელისუფლება, ფაქტიურად ხელისუფლება და ძალაუფლება ქუჩაში რომ გდია, ისეთი როგორიც იყო მაგალითად 2003 წელს. მე ვერც ისეთ ძლიერ ოპოზიციას ვხედავ, ოღონდ დესტაბილიზაციაზე ორიენტირებულ ოპოზიციას, რომელიც ამას გააკეთებს და მით უმეტეს ნაციონალურ მოძრაობაში ვერ ვხედავ ამ ძალას, რომელიც ამას გააკეთებს და პირდაპირ გეუბნებით, რომ არც იმდენად დაუძლურებელია დღევანდელი ხელისუფლება, რომ ქუჩაში ეგდოს ხელისუფლება და ვინც ხელს წაატანს, ყველამ შეიძლება რომ აიღოს ეს ყველაფერი, ანუ ანალოგია იმისა, რაც იყო შევარდნაძის ხელისუფლების დროს 2003 წელს. ამ ორის გარეშე საფრთხის შემცველი დესტაბილიზაცია არ ხდება. პროტესტი შეიძლება გამოითქვას, მოქმედება შეიძლება მოხდეს, მაგრამ გადატრიალება და დესტაბილიზაცია, რომელიც ხელისუფლების შეცვლას იწევს, უბრალოდ ამის საფრთხეს მე დღევანდელ რეალობაში ვერ ხედავ. სხვათა შორის, და უბრუნდები თქვენს კითხვას, ამის დასტური არის ის განცხადება, რაც გააკეთა დღეს თავისუფალმა ზონამ. ერთის მხრივ, ის საყრდენი, რომელიც შეიძლება საყრდენად ჩაეთვალოს სააკაშვილს ვირტუალურად მის განზრახვაში, მას განუდგა და თქოს, რომ ესეთი რამ ჩვენ არ გვინდა, ნაწილი, კი ბატონო, ნაწილი განუდგა და განაცხადა ეს ყველაფერი. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას, ეს შესაბამისი სამსახურების ფუნქციაა და ისინი გამოიძიებენ, ეს არის ობიექტური რეალობა, რომელიც მოდის სააკაშვილისგან და ამ ხალხმა გააჟღერა, იმიტომ რომ დესტაბილიზაცია არ უნდა, თუ რაღაც შეკერილი მომენტია, როგორც იკერება ხოლმე რაღაც ისინი გადინებები, მოდინებები და ასე შემდეგ. ამიტომ მე ასე უყურებ, რომ არანაირი რეალური საფრთხე დღესდღეობით გადასატრიალებელი და რაღაც ხელისუფლების შესაცვლელი დესტაბილიზაციის არ არსებობს. შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს არჩევნების გზით, მაგრამ არა დესტაბილიზაციის გზით, და ყველა აპელირება მედიის მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან, სხვათა მხრიდან და ასე შემდეგ, ეს არის წინა საარჩევნო საზოგადოების ამომრჩევლის ერთის მხრივ ყურადღების გაფანტვა და მეორე მხრივ რაღაცნაირი ვირტუალური შიში შექმნის მცდელობა, რომელსაც საფუძველი აქვს ნული. ეს არის ჩემი აზრი. ბატონო ამირან, დღეს თავისუფალი ზონის უკვე ყოფილი წევრები, შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გაკეთდა განცხადებები და თქოს, რომ ისინი არიან სუსის მხრიდან მართულები. ეს არის ერთი მოცემულობა. მეორე მოცემულობა, ანუ მეორე ფაქტი, ფაქტად რომ ავიღოთ, არის ის, რომ თავისუფალი ზონის წევრები აკეთებენ ამ ტიპის განცხადებებს აგვისტოს თვიდან, ეს ანუ მათ საყურადღებოდ, ვინც ამ დროისთვის შემოგვიერთდა, რომ იცოდნენ, რაზე არის კონკრეტულად საუბარი. პარტიულ შეკრებებზე გაჟღერდა ინფორმაცია, რომ არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციას აპირებს. მეოდესაში მითხრა სააკაშვილმა, რომ ინსტრუქციებს შუამავლის მეშვეობით მივიღებდით. არჩევნების გაყალბების სახელით უნდა დაგვეწყო საპროტესტო აქციები. ხალხი გვეიძულებინა, ქუჩაში გამოსულიყო, მოხდებოდა სახელმწიფო უწყებების ბლოკირება და ამ ყველაფერ შეიძლება მოჰყოლოდა მსხვერპლი. მე სააკაშვილს ამ დიალოგის დროს დავთანხმდი, რადგან უკრაინიდან მშვიდობით მინდოდა წამოსვლა, განაცხადა პრესკონფერენციაზე ბესო კალაძემ. დღეს ეს ყველაფერი მოხდა ბოლო ერთი დღის განმავლობაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ამ არა ერთგვაროვანი აზრების, არა ერთგვაროვანი
გორგოროვანი კომენტარების შემდეგ. არის ეს შეკერილი, როგორც ბატონი მამუკა აცხადებს, არის ეს წინასაარჩევნო რაღაც სულებისთვის გამიზნული, თუნდაც იგივე სუსის მხრიდან, როგორც ამას ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, თუ ეს მართლაც შესაძლოა ასე ყოფილიყო? როგორც თავისუფალი ზონის ყოფილი წევრები ამბობენ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შემთხვევაში არ შეიძლება დაუშვათ ის, რომ ეს საკითხი რაღაც სიღრმისეულ კვლევებს საჭიროებს და ძალიან ზედაპირზედებს ყველაფერს. ეს არის გადატრიალობანას თამაში და პოლარიზაციის თამაში ხელისუფლებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. არა იმიტომ, რომ ნაციონალური მოძრაობა ამას არ იკადრებს, რომ ქონდეს ამის შესაძლებლობა ან მიშა სააკაშვილს არ ექნება ამისი სურვილი. რა თქმა უნდა, მას ამის სურვილი ექნება და როგორც კი ამის შესაძლებლობა მიეცემა, ის ამის შესაძლებლობას გამოიყენებს, მაგრამ სხვა საკითხია, დღეს არსებული მოცემულობა აძლევს ნაციონალურ მოძრაობას ამის გაკეთების შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, მე თვითონ ვარ გდანის 21 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, დღესაც ხე შეხვედრებიდან მოდივარ, მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიურად მაქვს შეხვედრები. ისე როგორც ალბათ ბატონ კობას, ჩვენ გვერდით ოლქში მეზობლები ვართ, რომ იყვიან დეპუტატობის კანდიდატებად და მე ვერ ვხედავ იქ იმ მოცემულობას, რომ ნაციონალურ მოძრაობას რაიმე რეალურად რაიმე შანსი ქონდეს თუნდაც იმის, რომ ადამიანების მობილიზაცია მოახდინოს. ადამიანებს არს რამდენად არ მოსწონთ ის მდგომარეობა, რომელ მდგომარეობაში დღეს ისინი ცხოვრობენ. მაგრამ ეს არ ნიშნავს პირდაპირ პროპორციულად იმას, რომ მათ სურთ იმ მდგომარეობაში დაბრუნება, სადაც ისინი 2012 წლამდე ცხოვრობდნენ. ამიტომაც ეს მოცემ ვინ არის საერთოდ ეს ბესოკალაზე, ნამდვილად არ ვიცი. ნამდვილად არ ვიცი მისი სარწმუნოება საერთოდ, მისი სიტყვების სანდოობის ხარისხი რამდენად მაღალია. მიშა სააკაშვილი არ ვიცი ახლა იქ ნასვამ მდგომარეობაში შეხვდნენ ერთმანეთს თუ ფიზიკურ მდგომარეობაში, რა ილაპარაკეს, ან რამდენად საერთოდ შეხვდა მართლა და ილაპარაკა. ეს ყველაფერი ხო გამოძიებისაგანი, ახლა გამოძიება რამდენად ამ მოცემულობაში რაღაცა გონივრული ჩმიღმა სტანდარტამდე რამდენად მე არ ვიცით, მაგრამ საბოტაჟი მომზადების ფაქტი დაიწყო. ჩვენ ეს ყველაფერი ნანახი გვაქვს. ან ძალიან ბევრჩი. შევარდნაძე, იგორ გიორგაძე თაშინებდა ქართულ საზოგადოებას, სააკაშვილი რუსეთთან შეკრული ოპოზიციით და პუტინთან შეკრული ოპოზიციით. ქართული ოცნება, ვინაიდან რეალური მიღწევები არ არის, ვერ შესრულდა ვერც ერთი ის დანაპირები, რომელიც დანაპირებით მიცემული იქნა თავის დროზე საზოგადოებისათვის. ვერც ერთი რეალური ის დანაპირები, რამოდენები გადით საზოგადოებაში ხალხში და იკითხეთ, შესრულდა თუ არ შესრულდა ეს დანაპირები. ეხლა ჩვენ ბატონ სოზარ სუბარს უსმენდით და 200 მილიონი ინვესტიციაზე ილაპარაკა ზუგდიდის რაიონში. როგორ წარმოგიდგენთ თქვენ, რომ ზუგდიდის რაიონში 200 მილიონიანი ინვესტიცია რომ განხორციელებდა ზუგდიდის მოსახლეობა, ამას ვერ იგრძნობა. მე გეტყვით ეს რას ისი მოძახილია. აი მაგალითად ერთ-ერთ გადაცემაში ხარ ამიტომ თქვა დავით ბაქრაძემ, ოღონდ ქართული ოცნების ლიდერმა დავით ბაქრაძემ განაცხადა, რომ სამხრეთ კორეიდან თურმე 1 მილიარდის პირდაპირ ინვესტიცია განხორციელდა, ხოლო ინდოეთიდან 800 მილიონი ინვესტიციან განხორციელდა. პირდაპირ ინვესტიციაზე თან ლაპარაკი. ძალიან მარტივია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის საიტზედებს ეს, რომ საერთო ჯამში 800 მილიონიანი ინვესტიცია. საერთო ჯამში 1996 წლიდან დღემდე კორეიდან სულ 112 მილიონის ინვესტიცია განხორციელდა, 96 წლიდან ვამბობ. და ინდოეთთან საერთოდ უარყოფითი სალდო გვაქვს 12 მილიონის ინვესტიცია 2013 წლიდან 2016 უკან გავიდა. ამიტომაც ეს ციფრების მოცემულობები არის ეს, ხო, მე რას ვამბობ, იცით რომ როდესაც რეალურად იგივე სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებთ, იგივე მართლმსაჯულების რეფორმირებასთან დაკავშირებთ, იგივე საწარმოსთან დაკავშირებთ, ხა როგორ გონია თავის დროზე, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი აი ამბობდა რომ გაიხსნებოდა 100 საწარმო, მას რომ მეთქვა რომ ამაში იგულისხმებოდა 20 კაციანი 30 კაციანი ინდისაწარმოები ამ შემთხვევაში დღეს რომელზეც არის, ესეც კარგი საქმეა, რა თქმა უნდა, ვინაობს რომ ეს ცუდი საქმეა, მაგრამ ადამიანები ხო რეალურად ამ განცდით არიყვნენ, მაშინ ამ მოლოდინებით არიყვნენ და როდესაც ეს 20 და 30 კაციანი საწარმოებია უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესეც იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვნახეთ ვერც ერთი აგუგუნებული საწარმო და ეკონომიკა. მე ჩემი არგუმენტები 20 და 30 კაციანი საწარმოებია ძირითადად ჩვენ გვაქვს ეს მოცემულობა, თუ ვინმე გვანახებს უფრო უკეთეს საწარმოს, დიდი სიამონებით მივალთ, ვნახავთ და დაждავთ. მე ვამბობ რას, რომ დღეს ეს გადატრიალობანას თამაში, რაზეც აქცენტები გავაკეთეთ მე, და პოლარიზაციის სურვილი, რაც გააჩნია ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას, არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით გამოწვეული, რომ განდევნილი იქნენ პოლიტიკური ველიდან სხვა პოლიტიკური ძალები და ამ ალტერნატივის წინაშე აღმოჩნდეს საზოგადოება და დემონიზაცია ნაციონალურ მოძრაობისა, გარწმუნდეს, რომ მათ ამისი შესაძლებლობა არ აქვს, არა სურვილი, როგორც აღნიშნე, არანაირი რესურსები და ყველაზე კარგად ეს იცის, რა თქმა უნდა, ქართულ მოოცნებამ თვითონ, უბრალოდ ამაზე აკეთებს თავისი საარჩევნო კამპანიის ძირითად დასაქმებას. გასაგებია, ბატონო კობა, არის ეს გადატრიალობანას თამაში, რომლის მიზანსაც წარმოადგენს ის, რომ პოლიტიკური ველიდან გაგდებული იყვნენ სხვა პოლიტიკური სუბიექტები.
პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებლებს და რაც ძილითადია და რაზეც უნდა შევჯერდეთ ყველა ერთად. დღეს უკვე ის გარემო რომ ჩვენ ესე თავისუფლად ვაწარმოებთ თითეული ჩვენგანი ჩვენ საარჩევნო კომპანიას და გვაქვს შესაძლებლობა რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, ამ ქვეყნის მოსახლეობას პირდაპირ წარუდგინოთ ის ხიბლი, ის პოზიცია, ის პერსპექტივა, რომელიც გააჩნია თითეულ ჩვენი წარმომდგენ პარტიას და კონკრეტული პროგრამებით საუბრობთ მათთან. საკითხი იმაშია, რომ თითეულმა მოქალაქემ გაცილებით უკეთესად სიღრმისეულად იცის ამ ნიუანსების ფასი, ვიდრე ჩვენ ეს გვინდა რომ წარმოვაჩინოთ. ფაქტი არის ერთი. დღეს თუ ვინმეს არ ჭირდება პოლარიზაცია, თუ ვინმეს არ ჭირდება რაღაცის თამაში, ეს არის პირველ რიგში ქართული ოცნება, რომელიც რეალურად ამ მარათონში არის უპირობო ლიდერი და ეს არის შემადგენელი, რომელმაც თავის დროზე 2012 წელს პასუხისმგებლობა იტვირთა მთელი უმრავლესობიდან ჩვენი მოსახლეობის. პლუს ამას შემობატონებო, როდესაც სამართლიანობის აღდგენაზე მიდის საუბარი, არავის დამიჯერეთ მათ შორის ჩვენზე მეტად არ უნდა ამ სამართლიანობის აღდგენა, მაგრამ ერთი შესწორება სამართლიანობის აღდგენასა და უკონტროლო შურისძიებას შორის რეალურად არის დიდი განსხვავება. და როდესაც ჩვენ არ მივეცით საშუალება ამ ქაოსში და იმ დაგროვილ შურისძიების მუხტში გადაზრდა ამ ყველაფერს, ეს რეალურად არის დამსახურება არა მარტო ჩვენი, არამედ ზუსტად იმ ცხოვრებისეული გამოცდილებისა, რომელიც ჩვენ ქონდა ჩვენი დამოუკიდებელი საქართველოს ამ ცირედი არსებობის მანძილზე. ფაქტობრივად შეიძლება ვინმეს დაკვეთა ვიღაცამ ეს მოიშველიო სიტყვათა მარაგად, რომ არ მოხდა სამართლიანობის აღდგენა, რომ არ მოხდა შეპირებების ასრულება. რა არის საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა თუ არა ორგანიზებული მიმართულება ჩვენი მოსახლეობის ჯანდაცვის სისტემის მიმართ? წილობრივი თანამონაწილეობა სახელმწიფოს მხრიდან თავის მოქალაქეების კეთილდღეობისთვის. ჩვენ ხომ არ გვავიწყდება ის მომენტი, როდესაც ჩვენი მოქალაქეები აყადაღებდნენ და აგირავებდნენ თავიანთ ქონებას, ან თავისი ნათესავების ქონებას, რომ მიეღოთ პირველადი ჯანმრთელობის უზრუნველყოფის მომსახურება? ჩვენ ხომ არ გვავიწყდება ის, რომ 10000-მდე ახალგაზრდა მიიღო ცეჰეპატიტის პროგრამით გაწერილი ჯანმრთელობა და დანარჩენი კიდე მკურნალობს? ჩვენ ხომ არ გვავიწყდება ის, რომ შეკრებითობის პრინციპი ნებისმიერ ჩვენ ახალგაზრდას არა აქვს? იმიტო ახალგაზრდა, რომ რაღაც გადაცდომისგან არაა ის დაზღვეული, მაგრამ ეს არ უნდა იყოს საფუძველი იმის, რომ მას გამოსწორების შანსი კი არა, მომავლის შანსიც კი ჩაუკეტოთ. ჩვენ ხომ არ გვავიწყდება ის, რომ ის მისუსურ გარემოში, რომელიცაც სოფლის მეურნეობაში იყო ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი გლეხები ვაზებს შეხავდნენ და მრავალწლიან კულტურულ ნარგავებს? რეალურად დღეს რომ გავიხედოთ არა თბილისის მასშტაბით, სადაც ორიენტირი იყო აეროპორტიდან რუსთაველამდე ეს გზა, რომ ვიღაცისთვის დაგვანახებინა რომ რა ხიბლიანები ვართ, და ფაქტობრივად ჩვენ ხომ 2012 წელს ყველა ერთად რეალურად ჩავიბარეთ და გადმოვიბარეთ ეს ქვეყანა მოსახლეობიდან, ქვეყანა რომელშიც იყო ფასადური დემოკრატიაც, ფასადური წარმატებული საგარეო და საშინაო პოლიტიკა, რეალურად იყო ფასადური ეკონომიკური წარმატებები? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ეკონომიკის გაუმჯობესებაზე და ამ მიმართულებით მისვლაზე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პესტიციდების გაზრდაზე, თუ არ იყო შემოსავალი სახელმწიფოში მარტო ბიზნესმენების გაწურვით და იმათი დაფერთვით გაზრდილი პენსია, ეს არ არის გამოსავალი სახელმწიფოსი. დღეს სახელმწიფო სივრცით განვითარებაზეა ორიენტირებული და ორიენტირი იმაზე, რომ დაიძარღოს რეალურად ჩვენი ქვეყანა, რომ რეალურად სამუშაო ადგილები გაჩნდეს მთლიან რეგიონებში და არა ის, რომ რეალურად ჩამობრძანდნენ და ჩამოვიდნენ ლუკმაპურის საშოვნელად და სარჩო საბადებლის რაიონებიდან აქ. რაც შეეხება გადატრიალების ცდელობას და ასე შემდეგ, მე პირდაპირ გეტყვით ერთ რამეს.
ეს მცდელობა იქნება კიდევ ერთი უსუსური გაბრძოლება იმის, ჩვენ რეალურად თითეული ჩვენი ამ ქვეყნის მოქალაქე, რომელიც განწირული ამ ქვეყანაში სიცოცხლისთვის, რეალურად ვართ პასუხისმგებლები ამ ქვეყნის სიმშვიდეზე, ამ ქვეყნის რეალურ განვითარებაზე და ეს მცდელობა რეალურად იქნება დასრულების, საბოლოო დასრულების დასაწყისი. აქედან გამომდინარე, თუ რეალურად ჩვენ ვსაუბრობთ თანასწორ უნარიან გარემოში, ამ გარემოში შეეგუონ ჩვენი ოპონენტები, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობამ მხედველობაში, რომ მათი ეს უშინაარსო მცდელობები არის განწირული წაგებისთვის და კრახისთვის, მით უმეტეს, როდესაც ამას უსამშობლო ხალხი უკვეთავს და ხალხი, რომელიც სხვა ქვეყნის მოქალაქეებად გვევლინებიან და ორშაურად გაყიდეს ამ ქვეყნის სამშობლო შეგრძნებაც და ამ ქვეყნის ვალდებულებაც. გასაგებია, ვსაუბრობთ შესაძლო დესტაბილიზაციის მცდელობაზე პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით, დაგველოდოთ.